აგვისტოში ქართული ოცნების ადიგენის შტაბმა დასუფთავების აქცია გამართა. აქციაში ძირითადად ახალგაზრდული ფრთის წევრები მონაწილეობდნენ. მათი ის ტერიტორია დაასუფთავეს, სადაც დამსვენებლები ხშირად იკრიბებიან. კოალიციიდან მაჟორიტარობის კანდიდატის ბიძინა გუჯაბიძის განცხადებით მსგავსი აქციები ადიგენის სხვადასხვა რეკრეაციულ ზონებშიც გაგრძელდება. აბასუმი შემოსასვლელში არის, ესე იგი, არასტანდარტული ნაგავსაყრელი ღიაცის ქვეშ, სადაც იყრება აბასუმის ტერიტორიაზე კერძოდ ზეკარში არსებული ტუბდისპანსერის ნაგავი, სადაც როგორც ცნობილია, რამდენიმე შიციანი აუტყობიც კი იმყოფება ამ დისპანსერში და მათი გამოყენებული შპრიცები ღიაცის ქვეშ ასე ყრია. ძალიან კარგი ღონისძიება ჩაატარა დღეს გამგეობა. მაგრამ სამწუხაროა, რომ ამას აქვს, ესე იგი, კამპანიური ხასიათი. უნდა ჩაატარონ კვირაში ერთხელ მაინც. არც ერთი აქ დამსვენებელი უკან არ დაიხევს და ჩაერთვება ასეთ ღონისძიებაში.